გამარჯობა, თქვენ უყურებთ მთავარს 11 საათზე ახალ ამბებს ნინო გიგაური გააცნობთ. მთავრობის ადმინისტრაციაში ამწუთებში მთავრობის ხდომა იწყება, რომელსაც პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე უხელმძღვანელებს. ჩვენ შეგვიძლია ახლა მაყურებელს პირდაპირ ეთერში შევთავაზოთ კობახიძის განცხადება. მიღებული, როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს უკრებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის მინისტრად დაინიშნა ბატონი მიხეილ სარჯულაძე, რომელსაც წარდგენა ნამდვილად არ ჭირდება. დიდი ხანია ეს არის ჩვენი პოლიტიკური გუნდის ძალიან ღირსეული წევრი, ღირსეული პროფესიონალი, რაჩვეულებრივად კეთილსინდისიერი ადამიანი და ბატონ მიხეილს კიდევ ერთხელ მინდა სხდომაზეც წარმატებები უსურვო. გელოცავთ ბატონ მიხეილ. ასევე კიდევ ერთხელ გაგაცნობთ გადაწყვეტილებას იმის თაობაზე, რომ მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელად დაინიშნა ბატონი ლევან ჟორჟოლიანი, რომელიც გახდათ წლების მანძილზე თბილისის საკრებულოს წევრი, ირდული კომისიის თავმჯდომარე, არის ძალიან მაღალი კვალიფიკაციის მქონე იურისტი. მინდა ბატონ ლევანსაც უსურვო წარმატებები თავის თანამდებობაზე. ბატონი ნიკა ტყემალაძე დაინიშნა მთავრობის ადმინისტრაციის რეგიონებთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელად. ნიკა არის ძალიან კვალიფიციური ადამიანი, აქვს მაღალი კვალიფიკაცია. ძალიან მნიშვნელოვანია, არ ერთხელ ჰქონდა მე საუბარი, მათ შორის საპარლამენტო გამოსვლის დროს, იმ სამუშაოების ხარისხი, რომლებიც ხორციელდება რეგიონებში, მომსახურების ხარისხი და ამ კუთხით განსაკუთრებული ყურადღება მართებს დეპარტამენტს და დარწმუნებული ვარ, რომ ბატონი ნიკა იქნება საუკეთესო ხელმძღვანელი ამ დეპარტამენტის. ბატონი ზურა ბაბაშიძე მან თავად მიიღო გადაწყვეტილება მისი თანამდებობის დატოვების თაობაზე. ეს მოგეხსენება წლების მანძილზე იყო პრემიერ-მინისტრის სპეციალური წარმომადგენელი რუსეთთან ურთიერთობის საკითხებში. 10 წელიწადზე მეტი ხნის განმავლობაში ის ემსახურებოდა ამ საქმეს. ძალიან დიდი წარმატები, ძალიან სერიოზული მიღწევები ჰქონდა ჩვენ სხვადასხვა მიმართულებით, მისი ძალისხმევით, მისი მონაწილეობით, ჩართულობით და მას მინდა მადლობა გადაუხადო მრავალწლიანი სამსახურისთვის სახელმწიფოს წინაშე და მინდა მას წარმატები უსურვო უკვე ახალ თანამდებობაზე. ბატონი ზურა ბაბაშიძე დაიკავის პრემიერ-მინისტრის მრჩევლის თანამდებობას. ფლობა მინდა უთხრა მას იმისათვის, რომ დათანხმდა ჩემს შემოთავაზებას. მაშინ ასე თქვენ უსმენდით ირაკლი კობახიძის განცხადებას, მან მთავრობის ხდომა დაიწყო იმაზე საუბრით, რა ცვლილებები განახორციელა გუნდში, ქართული ოცნების გუნდში. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ მისი გადაწყვეტილებით ჯანდაცვის მინისტრად მიხეილ სარჯულაძე დაინიშნა. სარჯულაძე ამ დრომდე პარლამენტის ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარის პოზიციას იკავებდა, ის პროფესიით იურისტია და ჯანდაცვის სფეროსთან ამ დრომდე შეხება არ ჰქონია. ახალი მინისტრი ცოტა ხნის წინ ირაკლი კობახიძემ წარადგინა, როგორც გითხარით, პრემიერმა ოცნების გუნდში სხვა ცვლილებებზეც ისაუბრა. მაგალითად, ამ ცვლილებების მიხედვით ლევან ჟორჟოლიანი დაინიშნა მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელად და ამ განცხადებას, რომელიც ირაკლი კობახიძემ ცოტა ხნის წინ გააკეთა, საგანგებო განცხადებას ესწრებოდა ჩვენი ჟურნალისტი ზურა პეტროსიანი, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ზურა, რა არგუმენტები ჰქონდა დღეს ირაკლი კობახიძემ, რატომ თვლის ის, რომ ამ პოზიციისთვის ჯანდაცვის მინისტრის პოსტზე ყველაზე კარგი კანდიდატი იყო სწორედ მიხეილ სარჯულაძე? ასეთი კონკრეტული არგუმენტები დღეს ჩვენ არ მოგვისმენია, გარდა იმისა, რომ ირაკლი კობახიძემ თქვა, რომ მან კონსულტაციები გაიარა როგორც სამედიცინო, ასევე არასამედიცინო საზოგადოებასთან და დარწმუნდა იმაში, რომ მიხეილ სარჯულაძე იქნებოდა კარგი კანდიდატურა. ასევე ირაკლი კობახიძემ თქვა, რომ არ არის მნიშვნელოვანი ის, რომ ჯანდაცვის სამინისტროს და ზოგადად ჯანდაცვის უწყებას ხელმძღვანელობდეს პროფესიით ექიმი და მან, როგორც ის ამბობს, არჩევანი გააკეთა კარგ მენეჯერზე და ასეთად ჩათვალა მიხეილ სარჯულაძე. ყოველ შემთხვევაში ჯანდაცვის მინისტრის პოსტი, რომელიც ამ დრომდე თითქმის სამი კვირის განმავლობაში იყო ვაკანტური, დღეს მიხეილ სარჯულაძემ დაიკავა და ეს გადაწყვეტილება ირაკლი კობახიძემ მიიღო და დღესვე გააჟღერა. მიხეილ სარჯულაძე მანამდე იკავებდა რამდენიმე პოსტს, ის ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან 2013 წელს პრინციპში გახდა უკვე იუსტიციის მინისტრის მოადგილე, შემდეგ 2018 წელს იყო იუსტიციის მინისტრის პირველი მოადგილე, ხოლო 2020 წლიდან უკვე იყო მეათე მოწვევის პარლამენტის წევრი და ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარე. ახლა კი, როგორც
თქვით მთავრობის ადმინისტრაციისა და ირაკლი კობახიძის გადაწყვეტილებით მან დაიკავა ჯანდაცვის მინისტრის ვაკანტური პოსტი. გარდა ამისა, რამდენიმე ცვლილება შეეხო მნიშვნელოვანი ცვლილება მათ შორის მთავრობის ადმინისტრაციის უფროს. ეს ვაკანტური პოსტი დაიკავა ლევან ჯორჯოლიანმა და მან ჩაანაცვლა ამ პოსტზე რევას ჯაველიძე. ლევან ჯორჯოლიანი მანამდე იყო თბილისის საკრებულოს წევრი და ადამიანის უფლებათა კომიტეტის ხელმძღვანელობდა. ასევე გარკვეული ცვლილებები განხორციელდა რეგიონებთან ურთიერთობების საკითხებშიც. ეს ვაკანტური პოსტი ნიკოლოზ ტრემალაძემ ჩაიკავა, მანამდე ეს პოსტი ეკავა ლერი ბარნაბიშვილს და ასევე ორი ცვლილება განხორციელდა პრემიერ-მინისტრის სპეციალური წარმომადგენლის საკითხებში, რუსეთთან ურთიერთობის საკითხებში. ამ პოზიციას წლების განმავლობაში იკავებდა ზურაბაშიძე, თუმცა როგორც ირაკლი კობახიძე ამბობს, მისივე თხოვნით მან ეს პოსტი დატოვა და ახლა უკვე ამ პოსტს უხელმძღვანელებს გიორგი ქაჯაია, რომელიც მანამდე ამავე სექციაში შვეიცარიის საელჩოს წარმომადგენლობაში მუშაობდა რუსეთის ინტერესების სექციაში. ბირადოსობა მივანიჭა ჩვენი პოლიტიკური გუნდის წევრს, რომლის პროფესიონალიზმისა და კეთილსინდისირების მიმართ გამოცდილებაზე დაფუძნებული განსაკუთრებული ნდობა მაქვს. მინდა გასცნობოთ, რომ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრად დაინიშნა ბატონი მიხეილ სარჯოლაძე. მას განსაკუთრებული წარდგენა არ სჭირდება. გამოწვევები არის უამრავი, ყველა მიმართულებით არის სერიოზული გამოწვევები, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ მიხეილ სარჯოლაძე მისი პროფესიონალიზმით და გამორჩეული პიროვნული თვისებებით იქნება საუკეთესო მინისტრი და ძალიან მნიშვნელოვან წარმატებებს მოუტანს ამ დარგს. ჩემთვის პატივია, რომ მექნება შესაძლებლობა ირაკლი ყობახიძის მხარდაჭერით მის გუნდში ქვეყნის სამსახური გავწიო და ვიყო სასარგებლო ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის. ეს განსაკუთრებული პატივია და იმავდროულად უზარმაზარი პასუხისმგებლობაც. ჩემ პასუხისმგებლობას, დიდ პასუხისმგებლობას მაკისრებს ასევე ჩემი განსაკუთრებული პატივისცემა სამედიცინო საზოგადოებისადმი. პრემიერ-მინისტრის შემწეობით, მისი მხარდაჭერით ჩვენ შევძლებთ ვიყოთ წარმატებულნი და უღალავად ვიშლომებთ იმისთვის, რომ მათ შორის თითოეული დევნილი წელგამართული შეხვდეს იმ მომენტს, სანუკვარ მომენტს, როდესაც ისინი შეძლებენ საკუთარ მიწა-წყალზე დაბრუნებას. ირაკლი კობახიძის სამთავრობო კაბინეტში ეს არის რიგით მეორე ცვლილება. მანამდე კობახიძის პრემიერ-მინისტრის პოსტზე დანიშნვის შემდეგ შეიცვალა თავდაცვის მინისტრი, ახლა უკვე ჯანდაცვის მინისტრი. შესაბამისად, ამან გააჩინა კითხვა, ხომ არ იგეგმება დამატებითი ცვლილებები იმ ფონზე, როდესაც ვრცელდებოდა ინფორმაცია, მათ შორის იმის შესახებ, რომ შეიძლება კაბინეტში შეიცვალოს როგორც იუსტიციის მინისტრი, ასევე საგარეო საქმეთა მინისტრიც. დღეს ირაკლი კობახიძემ თქვა, რომ ყველა დანარჩენი მინისტრის მუშაობით კმაყოფილია და მსგავსი ცვლილება ჯერჯერობით არ იგეგმება. რაც შეეხება მიხეილ სარჯოლაძეს, ახლა ის მთავრობის ხდომაზე იმყოფება და არსებობს მოლოდინი, რომ მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ გააკეთებს კომენტარს. საინტერესოა, თუ რა პასუხები ექნება მათ შორის იმ კითხვებზე, რომელიც არსებობს ახლა ჯანდაცვის სამინისტროს ირგვლივ და როგორ აპირებს პრობლემების გადაჭრას, რომელიც არსებობს ამ უწყებასში იმ ფონზე, როდესაც მას სამედიცინო დაწესებულებებთან და ზოგადად მედიცინასთან შეხება ამ დრომდე არ ქონია და ეს არის პირველი მისი ასეთი შეხება ზოგადად ჯანდაცვის უწყებასთან. მადლობა ზურა. სამთავრობო ცვლილებების შესახებ მთავრობის ადმინისტრაციიდან ზურა პეტროსიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქართველოს ხელისუფლება უკრაინას მორიგ ბრალდებებს უყენებს და ომში მყოფ ქვეყანას კიდევ ერთხელ ღიად ესხმის თავს. საქართველოს მთავრობა ოფიციალურ განცხადებას ავრცელებს, სადაც ნათქვამია, რომ ბრიუსელსა და ბერლინში უკრაინული დელეგაციის შემადგენლობაში საქართველოს ყოფილი მაღალჩინოსნის ზურაბ ადეიშვილის ყოფნით უკრაინამ ხელი შეუშალა ორი ქვეყნის მეგობრობას. ევროკავშირის ტერიტორიაზე დამნაშავეებისა და ძებნილების თავისუფალი მიმოსვლა კი მათივე განმარტებით ხელს უწყობს ანტიევროპული განწყობების გაღვევებას. ოცნების გუნდისთვის განსაკუთრებით შემაშფოთებელია უკრაინის გენერალური პროკურორის მრჩევლის თანამდებობაზე ზურაბ ადეიშვილისა და უკრაინის კონტრდაზვერვის სამსახურის უფროსის მოადგილის თანამდებობაზე გიორგი ლორთქიფანიძის ყოფნა. ოფიციალურ განცხადებაში ვკითხულობთ, რომ საქართველოს პროკურატურამ უკრაინულ მხარეს ამპირების გადაცემის მოთხოვნით არაერთხელ მიმართა. უკრაინულმა მხარემ კი საქართველოს სახელმწიფოს მიმართ აუცილებელი პატივისცემა არ გამოავლინა და საქართველოს დამნაშავეები არ გადასცა. ცოტა ხნის წინ ამ თემაზე დასმულ კითხვას ირაკლი კობახიძემაც უპასუხა. ჩვენთვის მიუღებელია ის, რომ დამნაშავეები სარგებლობენ თავისუფალი მიმოსვლის შესაძლებლობით ევროპის მასშტაბით და დამნაშავეებს, ისეთ ადამიანებს, რომლებიც არიან ხირებული უმძიმეს დანაშაულებში, ხვდებიან
ბრიუსელსა და ბერლინში. ამაზე რეაგირება იყო აუცილებელი. ასეთი ფაქტები უარყოფითად აისახება საზოგადოების განწყობაზე ევროპული ბიუროკრატიის მიმართ. ქართულ საზოგადოებას უნდა ქონდეს იმის რწმენა, რომ ევროპული ბიუროკრატია არის ისეთი პრინციპებისა და იდეალების სერტყული, როგორც არის სამართლებრივი სახელმწიფო, სამართლის უზენაესობა და ასე შემდეგ. იქნება შესაბამისი კომუნიკაცია, როგორც ევროკავშირის, ასევე გერმანიის ხელისუფლების წარმომადგენლებთან, იმისათვის, რომ სათანადოდ გაირკვეს საკითხი. Ucrainaში მებრძოლი ქართველი ჯარისკაცის ლევან ფიფიას ბანერის დაზიანების გამო წალენჯიხაში დღეს აქცია გამართება. ცნობილია, რომ ფიფიას ბანერის ჩამოხევა სცადეს და მას წითელი საღებავი შეასხეს. ვინ ან რა მიზეზით სცადა ბანერის ჩამოხევა ჯერჯერობით უცნობია. შინაგან საქმე და სამინისტრო ამ დრომდე არ ავრცელებს ინფორმაციას. დაიწყო თუ არა ფაქტზე მოკვლევა. ადგილობრივ ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ ეს დისკრედიტაციის მიზანმიმართული კამპანიაა. შეგახსენებთ, რომ ლევან ფიფია რუსი ოკუპანტების წინააღმდეგ უკრაინაში ომის დაწყების პირველივე დღიდან დღემდე ომის წინახასე იბრძვის. დღეს ნიკა გვარამიას და ნიკა მელიას პოლიტიკური გუნდების შემაჯამებელი შეხვედრა გაიმართება, სადაც საბოლოო გადაწყვეტილება გამოცხადდება იმის შესახებ, თუ რა ფორმით მიიღებენ მონაწილეობას ისინი 2024 წლის არჩევნებში. შეხვედრა 2 საათზე უნდა დაიწყოს, მანამდე ნიკა მელიამ განაცხადა, რომ მისი საარჩევნო ნომერი ამ არჩევნებში 4-იანი იქნებოდა. მის გუნდში ადასტურებდნენ, რომ ნიკა გვარამიასთან მოლაპარაკებები დასკვნით ფაზაში იყო, თუმცა თანამშრომლობასთან დაკავშირებით საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული ამ დრომდე არ იყო. რაც ეხება ნიკა გვარამიას, მან საკუთარ პოლიტიკურ გეგმებთან დაკავშირებით პოლიტიკური პატიმრობის დასრულების შემდეგ ისაუბრა. დღეს საქალაქო სასამართლოში 7 ნოემბრის საქმეზე მიხეილ სააკაშვილის სასამართლო პროცესი გაიმართება. უცნობია პროცესს დაესწრება თუ არა თავად სააკაშვილი. უფლებამდამცველის განმარტებით დღევანდელ პროცესზე ბრალდების მხარის მტკიცებულებებს გამოიკვლევენ, ასევე დაიკითხებიან მოწმეები. ადვოკატები აცხადებენ, რომ საქმე პოლიტიკურად მოტივირებულია და არ არსებობს არანაირი მტკიცებულება იმისა, რომ მესამე პრეზიდენტმა სამართალდარღვევა ჩაიდინა. საბერძნეთში 6 ქართველი ქალი დააკავეს. 6-ივე საქართველოს მოქალაქე ქალაქ ატიკას 2 საავადმყოფოში არალეგალურად მედის პოზიციაზე მუშაობდა. ინფორმაციას ბერძნული მედია ავრცელებს და წერს, რომ ჯამში ამბრალდებით 10 ქალია დაკავებული, მათ შორის 2 ალბანელი, 1 ყაზახი, 1 კი ბერძენი. ირკვევა, რომ მათ არ ქონდათ განათლების დამადასტურებელი დიპლომები, პროფესიული ლიცენზიები, ჯანმრთელობის ბუკლეტები, ასევე არ იყვნენ რეგისტრირებული იმ საავადმყოფოს ექსკლუზიური ექნების რეესტრში, სადაც მუშაობდნენ. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი მომდევნო საინფორმაციო გამოშვებით 12 საათზე ქეთი კვაჭანტირაძესთან ერთად დაბრუნდება. მე კი გაგზავნებით.